საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებიდან საქართველოს რკინიგზა მორიგ ფულად ვალდებულებას იღებს. სახელმწიფო საწარმო ლონდონის საფონდო ბირჟაზე 10-წლიანი ვადით 500 მილიონ დოლარს ესხულობს. რკინიგზის ხელმძღვანელობა ნასესხები თანხის მიზნობრიობაზე დუმს, თუმცა სარეიტინგო კორპორაცია ფიჩის ინფორმაციით მსხვილი თანხის ესხება რკინიგზის დეპარტამენტს 2 წლის წინ აღებული ვალდებულების გადასაფარად და სახელმწიფოზე გასაცემი დაუგეგმავი დივიდენდისთვის დასჭირდა. თბილისში უკვე ფიქრობენ, რომ ვალიდ დატვირთული კომპანიიდან მიღებული მილიონები ხელისუფლებას საარჩევნოდ სჭირდა. 4 ივლისის საფონდო ბირჟაზე მეორე დღანთავსებული ფასიანი ქაღალდებიდან მიღებული 500 მილიონი შესახებ რკინიგზის დეპარტამენტმა საჯაროდ მხოლოდ 3 დღის წინ განაცხადა. საქართველოს რკინიგზამ 500 მილიონი დოლარის ბონდები გამოუშვა 2022 წლამდე ვადით. ახალი ბონდების გაშვებამდე კომპანიამ წარმატებით მოახდინა არსებული 250 მილიონი დოლარის ბონდების ემისიის ტენდერი თამოსყიდვა, რომლებსაც ვადა 2015 წელს გასდიოდათ. აბსოლუტურად გაურკვეველია, რა გეგმით ახორციელებს რკინიგზა ამ თანხის ხარჯოს, ფაქტიურად იღება ვალები და რაში იხარჯება, რა ეფექტურობით იხარჯება, სად მიდის ეს თანხები უცნობია. ახალი განაკვეთით ობლიგაციებზე რკინიგზას სარგებლის სახით ყოველწლიურად 36 მილიონი დოლარის გადახდა მოუწევს. კომპანიის საჯარო განცხადებაში არაფერი ანათქვა მიმოძიებული თანხის კიდევ ერთი დანიშნულების შესახებ. სრულ ინფორმაციას ისევ სარეიტინგო კორპორაცია იძლევა. ფიჩის მტკიცებით ძველი ვალდებულების გადაფარვის მიღმა მიღებული 250 მილიონი დოლარიდან რკინიგზამ 63 მილიონი დივიდენდის სახით მთავრობას გაუნაწილა. რკინიგზის წილის განაწილების პროპორციის მიხედვით დივიდენდი პარტნიორთა ფონდმა მიიღო, რომელიც დღემდე კომპანიის აქციათა 25%-ის მესაკუთრეა. როგორ დაახარჯავს სხვა საპარტნიორო ფონდი ამ ფულს, ეს უკვე სხვა საქმეა, რაში დაახარჯავს. მართლა პროექტებში დაახარჯავს თუ პოლიტიკური პარტიები მსხვილი სახელმწიფო კომპანიის გაზრდილი ვალდებულებებით დატვირთვას საფრთხის შემცველ გარემოებად აფასებენ. რეალურად საქართველოს მთავრობამ დაარგირავა საქართველოს რკინიგზა იმისათვის, რომ მიიღო 100 მილიონი დოლარი დამატებითი ფინანსური რესურსი, როგორც ჩანს საარჩევნო კამპანიისთვის და მასთან დაკავშირებული პროგრამებისათვის. ჩვენ უნდა ველოდეთ, რომ უახლოეს წლებში, ისევე როგორც თავის დროზე გვიმტკიცებდნენ, რომ შეუძლებელი არის სანაოსნო შენახვა, ბათუმის სპორტის შენახვა, ფოთის სპორტის შენახვა მის პრივატიზაციის გარეშე, უნდა ველოდოთ, რომ კახა ბენდუქიძის მორიგი მსხვერპლი გახდება საქართველოს რკინიგზა. სოლიდური ვალის მიუხედავად სპეციალისტები განმარტავენ, რომ მოზიდული სახსრები რკინიგზის რეაბილიტაციასა და მსხვილ საინვესტიციო პროექტებს ახმარდება. რკინიგზელები ამტკიცებენ, რომ კომპანიის ტექნიკურ, ფინანსურ და საექსპლუატაციო მონაცემებზე ოფიციალური ინფორმაცია რეალური სურათისგან შორს დგას.